ანგარო პირველ რიგში სამძიმარი გამოუცხადა ოჯახებს, რომლებმაც დაკარგეს ახლობლები, ოჯახის წევრები, მეგობრები ამ ძალიან მძიმე დღეების განმავლობაში თბილისში წყალდიდობის შედეგად. საქართველოსთვის ეს უზარმაზარი დანაკლისია. ყველაფერს ეშველება, საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ აღვადგინოთ ინფრასტრუქტურა, რაც შეიძლება სწრაფად მოვაგვაროთ ის პრობლემები, რომელიც ამ ბუნებრივი კატასტროფის შედეგად შეიქმნა თბილისში, თუმცა ამ სიცოცხლეს ვერაფერი ვერ დააბრუნებს, დაკარგულ სიცოცხლეს ვერაფერი ვერ დააბრუნებს. ამიტომ ერთადერთი, რაც ჩვენ შეგვიძლია ამ მძიმე წუთებში, არის ბუნებრივია ვიდგეთ ამ ოჯახების გვერდში და ასევე ისინი უნდა იყვნენ დარწმუნებული, რომ საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს, რომ არ იგრძნონ თავი არც ერთი წუთით მიტოვებულოთ.